გამომშვიდობისა დღეს არის ოთხშაბათი. საღამოს 10 საათი და თქვენ უყურებთ ნანუკა ჟორჟოლიანის შოუს. ისინი ბევრნი არ არიან. ხშირ შემთხვევაში ცხოვრობენ ჩვენს გვერდით და ყვდებიან ჩვენთვის. ერთი შეხედვით ჩვეულებრივი ჩვენაირი ადამიანები არიან, რომლებიც გმირებად არ იბადებიან. ისინი გმირები ხდებიან. 35 წლის არჩილ ტატუნაშვილი ერახში ნაბრძოლი ქართველი ჯარისკაცი რუსმა ოკუპანტებმა ჯერ მოგვტაცეს, შემდეგ სასტიკად აწამეს და შემდეგ გვახვეწნინეს მისი ცხედარი. ასეთია ერთმორწმუნე რუსეთი, რომელიც პატრიარქსაც კი არ უშვებს აფხაზეთის ტერიტორიაზე მართლმადიდებულ ეკლესიებში სალოცავად, მაშინ როდესაც მეზობელ თურქეთში, ტაო-კლარჯეთში ქართველი მომლოცველები დადიან. მაგრამ დღეს ამ თემაზე არ ვსაუბრობთ. დღეს გმირებზე უნდა გიამბოთ. იყო დრო, როცა თაობები წიგნებში ამოკითხული გმირების ისტორიებზე ვიზრდებოდით. ვისმენდით, როგორ იბრძოდნენ, მტერთან იცავდნენ ჩვენს ქვეყანას და ართმობდნენ სამშობლოს, თუმცა ეს იყო მაშინ, როცა მათ შესახებ მხოლოდ წიგნები ან მშობლები ან პედაგოგები გვიყვებოდნენ. ჩემს თაობას თავისი გმირები ჰყავს, ჩვენი დროის გმირები. ჩემი შვილის საბას გვერდით მერხზე შეიძლება იჯდეს გმირი ტატუნაშვილის შვილი. გმირი ანწუხელიძის შვილი, გმირი ოთხოზორიაშვილი და კიდევ ბევრი გმირის შვილი, რომლის გვარი არც კი ვიცით. და როცა შეგვეკითხებიან, რითი ვაჯობებთ, ჩვენზე ბევრად დიდ და ძლიერ რუსეთს, რომელიც თურმე ყოველთვის მოგვერევა, უნდა ვუპასუხოთ, რომ ამ ბიჭებით, განსხვავებით მათი ჯარისკაცებისგან, რომლებსაც დაპყრობილი ტერიტორიებიდან უნიტაზები და ჩანგლები გაჰქონდათ. Что это за вилка? Иди сюда, хорошо? А вилка откуда? Это тебе уже какая разница? გმირებს სხვანაირი დედები ჰყავს. ასეთი შვილის დატირება ჩვეულებრივ მშობელს არ შეუძლია. გულზე დაიბინე დროშა და ზედა შედეგი შვილო. ჩემო ვაშკაცო ბიჭო. გმირი ტატუნაშვილის დედა, რუსუდან ტატუნაშვილი ნანუკა შოუში. მადლობა მოგზაურობისთვის, ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ეს ძალიან ახალია თქვენი ტრაგედია და დარწმუნებული ვარ, რომ ესეთი მარტივი არ იყო მხოლოდ გზის გამოვლა, აქ მოსვლა. ჩვენ თქვენი შვილის შესახებ გავიგეთ გვიან, მისი არსებობის შესახებ და რაღაცებს ყველას საუბრობთ, აი გატაცებული მერე ეს ამბავი მოხდა მერე ცხედარზე ვდარდობდით, მაგრამ მე მინდა ეხლა თქვენი ცოცხალი შვილის შესახებ მიამბოთ. როგორი იყო ის? აი გაგვეცანით, ვინც არ ვიცნობთ მას. ჩემი შვილი იყო ძალიან ვაჟკაცური, მეგობრული, ძალიან გულთბილი, მეგობრების მოყვარული, გაჭირვებაში მეგობარს არასოდეს არ მიატოვებდა. აი თუ სადმე რამე უსამართლობა იყო, სამართალს ყველგან გააჩენდა. საღამოთი, როდესაც დაიძინებდა, ტელეფონს არასოდეს არ გამორთავდა. რო ურეკავდნენ, ვეტყოდი ხოლმე შვილო, გამორთე, რო არ გაძინებენ. არა დედა ტელეფონს არ გამორთავ. რა იცი რა დროს ვის რა უჭირს და დამირეკო და დახმარება იქნება ვინმეს უნდა და მე ტელეფონს არასოდეს არ გამორთავ. ძალიან უყვარდა თავისი ახალგორი და კერძოდ თავისი სოფელი. ახალგორში გაიზარდა, ხო? კი, რა თქმა უნდა, ახალგორში დაიბადა, იქ გაიზარდა. ამბობენ რომ ავტორიტეტით სარგებლობდა ახალგორში. კი, იცნობდა, რაიონი პატარაა და ძლიერი აღნაგობის იყო, გოლიათური აღნაგობის ასე რო ვთქვათ. პაპას გავდა, ჩემ ამთილის ძმას, ისიც 16 წლისა რო ყოფილა 120 კილო. ომში როცა წაუყვანიათ, რო ჩაიყვანეს თურმე მეტეხში, იმის ზომა ფეხსაც მას ვერ შეულობდნენ, რომ ფრონტზე წაეყვანათ და ყველაზე ბოლოს ის წაიყვანეს, მაგრამ სამწუხაროდ როგორც გაიყვანეს პირველ ხაზზე, მაშინვე დაიღუპა. 2 მეტრა იყო სიმაღლე ჩემი შვილი, 130 კილო. ძალიან დიდი, რო ვთქვათ, საწოლში არ ეტეოდა. იცით რა მითხრათ, აი, როგორ გაზარდეთ? რა შეუბნებოდით ბავშვობაში? რა ასწავლეთ? რა ზღაპარს უკითხავდით? ასე ხო ყველას ხო არ შეუძლია ესეთი შვილის გაზრდა? რა ვიცი, ახლა ჩვეულებრივ ბავშვობით გაიზარდა, როგორც სოფელში ეზრდებიან ბავშვები. ომი რო დაიწყო, მე სამშვიდობო მისიით იყო წასული ერაყში. 11 აგვისტოს
ჩამოიყვანეს, მაგრამ უკვე ცეცხლი შეწყვეტილი იყო მაშინ ეს საბრძოლოებში არ ჩართულა. ომში მონაწილეობა არ მიიღო. ომში მონაწილეობა არ მიიღო. ანუ ის ზღაპარი, რასაც გვიყვებიან? კი, არა, ეს ტყუილია. ომში არ მიუღია მონაწილეობა. იმ ღამესვე, ღამის 4 საათზე, როგორც ჩამოვიდა ჯარი და უმართავი იყო, იარაღიც მერე დაიწყეს სამხელის ძებნა, რომ იქნებ რამე ეპოვათ ოჯახში, მაგრამ იქაც ვერაფერი ვერ იპოვეს. მხოლოდ ერთი ლექსი, სადაც საფულეში ედო. სისხლის გუბეში ნაწამები იყო სასტიკად. სპეციალურად გადავხადე მე ხელებზე ეკლესიაში, როცა დაასვენეს, რომ დაენახათ სულ ყველას, როგორი დაგლეჯილი ხელები ქონდა ჩემთვის, როგორი დამწვარი თითები ქონდა, ხელის გულები ქონდა დამწვარი და თითებში ქონდა ლურსმნები და რკინები ჩაყრილი. და ტანზეც ხლა ჩემმა მეუღლემ და
და გმირებს სხვანაირი მამები ჰყავთ, იმიტომ რომ ასე ჩვეულებრივი მშობელი წამებით მოკლულ შვილს ვერ ემშვიდობება. ჩემი შვილის მკვლელობაში შემსრულებლები ოსები არიან და დამკვეთი აქეთ უნდა ვეციოთ. აჩიგო გავიდა აქედან 22-ში დილით 3 საათზე. 22-ში გაბონდარეკა. სახლი გაგვიჩხრიკეს უშვილო აჩიგო დააკავეს. ნუ სიძებოდათ პუტინისთვის წინასაარჩევნო საჩუქარი გაეკეთებინათ, რომ აი დავიჭირეთ ქართველი ტერორისტი, რომელიც უნდა განიხორციელებინა ტერაქტი. ეგონათ რომ ადვილად დაითანხმებდნენ აჩიგოს. რომ ტელეკამერების წინ ეღიარებინა ის, რაც გულში არ აქონია საერთოდ. ეხლა ვიცი რაც იყო. ეგენ ყველაფერს სამსვლელები არიან მაგოსებს. ერთი ჩვევა აქ ზურგში როგორც აქცენ ხანჯალი. მოდიოდა ეს რო ინფორმაციები თითქოს ცოცხალი იყო. მაგრამ იმას რომ იქ ცოცხალ დედის ხოდებას ვეღარ უძლებდი, რომ სურათებს დასტიროდა. ყველაფერს შეეცადნენ, რომ კვალი წაეშალათ. დედამ ანახა თავის იმის ნაწამები თითები. ეტყობოდა ეგ თითებზე, რომ ვიგერებული იყო თითები. მაკიაჟი ხოდა სახეზე გაკეთებული. იმადღან. სინთეზგან. კბილები ხოდა დაგრეჩილი. მე თვალები დამეფინდა და სახეს ვეღარ ავცნობდი. ცხვირი თავისი არ იყო. ტატუ ხონდა არათიც გაკეთებული ჯვარი. გამომწვარი იყო ისაც. შუბზე ვცნობდი და ჭაღარაზე რომ თმებზე რო ისე. ისე იყო ნატაჭი და ნაწამები. აი ხა ქონდა დროშა იმ კედელზე გაკიდული, ჯარდა რო დაბრუნდა. ეტოლა გულით ატარებდა ქართულ დროშას ყველას. თუ არ დააბიჯებდა, არ დააბიჯებდა. ეს იყო მაგის სამოჩემებული კუთხე. რო დაწვებოდა ხოლმე ეხამდე ქონდა ფეხები გადმოშველი. ერეთეოდა. ის დროშა რომელიც გულზე გადაიფინა. მოალთი მეცხედას ვეთქვია და იგი ხმა ვერ მოვიდა. გულში კი არ მოვისვენებ სანამ ჩემი შვილის მკვლელები არ გამომჟღავნებიან. თუ ექსპერტიზა დადებს ანალოგიურ პასუხს, როგორც ოსემა დადეს, რამდენჯერაც კიდე საჭირო გახდეს გვამის ექსჰუმაცია თანახმავარ ყველაფერს. რადგან არ უნდა დამიჯდეს სიმართლის დავადგენ. რა გახდა ნამდვილი მიზეზი აჩქოს მკვლელობის სიკვდილის.
ბოლო იყოს ჩემი შვილი. ნუღარ ცეთიდან ნუღარ ჩაიცვა მშავებს. არც ერთმა დედამ შვილი აღარ დაიწეროს. ეს ამბავი ჩვენი ბოლო ტკივილია, თუმცა მანამდე დაგვამცირეს, როცა ერთმორწმუნე რუსეთმა ხურჩაში დღისით მზისით 30 წლის პატრიოტი ბიჭი ყველას თვალწინ ჩვენივე ტერიტორიაზე მოგვიკლა. გიგა ოთხოზორი აფხაზეთიდან დევნილი იყო 2 წლის წინ რუსმა ოკუპანტებმა ის სწორედ იმ ხიდზე დახვრიტეს, საიდანაც ოჯახმა 90-იან წლებში აფხაზეთი დატოვა. დედას შვილი სიცოცხლეში არასოდეს შეუქია. ახლაც ფიქრობს, რომ გიგა სწორედ ისე მოიქცა, როგორც უნდა მოქცეულიყო. გიგა ოთხოზორიას დედა ჯულიეტა ჭამურია ნანუკაშოვიჩი. მე გამაოცა თქვენმა შეფასებამ, როდესაც თქვით, რომ ჩემ შვილს გმირობა არ ჩაუდენიაო. მართლა ესე ფიქრობთ, საკუთარი პასპორტი დაიცვა. პასპორტი მაშინ ეს ხო სიმბოლოა ჩვენი ქვეყნის. აი რეალურად ყველამ დაინახა ჩვენი ოკუპანტი მტრის რეალური სახე. ჩემო ნანუკა მე ვფიქრობ ამას, რომ თითოეული ადამიანი თავის ვალდებულებად უნდა თვლიდეს, რომ იყოს ნამდვილად თავისი ქვეყნის დამცველი, მისი მოსიყვარულე, რომ მას კონდეს უფლება შვილები გაზარდოს. მე აი ამ ხნის ქალი ვარ და ჩემი შვილი 31 წლის მიწაში გახდა და ამ ხნის მანძილზე მე ხმამაღლა ჩემი შვილის საქებარ სიტყვებს არასდროს არ ვამბობდი. მეტყოდა ხოლმე ზოგჯერ საყვედურით. რა იქნება დედა ყველა ახებს თავის შვილს და ერთი შენც რო გამოიმეტო ჩვენთვის და ჩვენც შეგაქო. სხვამ შეგაქო შვილო და აი მაშინ გახდები საქებარე მეთქი. ახლა უკვე თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც თქვენი პროდიუსერი დამიკავშირდა, მე პირველად უარი განაცხადე ამ გადაცემაში მონაწილეობაზე, მაგრამ როდესაც მითხრა, რომ გმირების დედები იქნებიან გადაცემაშიო, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მეც მომინდა, რომ იმ გმირი დედების გვერდით დამინახა ჩემი. არა იმიტომ, რომ მე თან დიდ გმირობად ვთვლი იმას, მაგრამ წარმოიდგინეთ, ისეც მომიმიღებთ, რომ მე არ ვიცოდე. რას ნიშნავს სახელმწიფოსთვის მისი პასპორტი ერთ-ერთი ღირსეული და დასაცველი არის სახელმწიფოსთვის და ზუსტად ჩემ კიდევ ერთხელ უსვამ ხაზს შვილო აი გამოძიების პროცესში არ გამოიკვეთა ის სიტყვა რის გამოც იქ ატყდა და რა არის ეს? აი ეს არის შემდეგი ჩემო კარგო. შემთხვევით მიუსწრო ჩემმა შვილმა იქ ქართველი ახალგაზრდა ბიჭის ნასვამ მდგომარეობაში მყოფის აბუჩა დაგდებას მისი პასპორტის შეურაცხყოფას და ყველანაირად პიროვნების დაკნინებას. ჩემი შვილი გამოეკომაგა მას და უთხრა ასეთი, არ გცხვენიათ, ჩვენს მიწაზე დგახარ და ამდენ რამეს ბედავთ. აი, შელაპარაკების მიზეზი ეს არის. გახდა შელაპარაკების ნამდვილი მიზეზი ეს არის. მაგრამ თქვენ ძალიან კარგად ხედავთ კადრებიდან. სიკვდილის შემდეგაც არ არის ის რეაქცია, რომ დაუშვათ არ არის ნამდვილად ძალიან არის. იმიტომ რომ იმდენად შიშია იქ ადამიანები, ჩვენი ხალხი, რომ იმ უბედურების გამოხატვის უნარიც კი წაერთ. გამოგეხმაურათ ის ახალგაზრდა, რომელიც დაიწყო. ის რატომღაც ეს იმ დღესვე ითქვა ეს ამბავი, მაგრამ რატომღაც ფიქრობდი, რომ ეს იყო მოხუცი ადამიანი, რომელიც
დაიცვა ჩემმა შვილმა. არა, სრულიად შემთხვევით ერთ-ერთ სასამართლო პროცესზე როგორც დანარჩენი მოწმე, ისე იყო ჩვეულებრივ მოწვეული ეს ბიჭი და როგორ გითხრათ ცოტა არ მოსულა ჩვენთან და მე ყოველთვის ვფიქრობდი ალბათ ის ადამიანი არის იქეთ მცხოვრები საზღვარს იქეთ და როცა იტყოდნენ რომ რატო არ მოვიდა და იმიტომ რომ მოვიდეს მეთქი აუცილებლად უნდა გადმოსახლდეს აქეთ უნდა მიატოვოს თავისი ყველაფერი და შეუნდოთ აი თქვენ არის ქალბატონები ზრდიან გმირშვილებს ამას კიდე სხვა უნარი უნდა მიუტევო როდის ესაუბრეთ ბოლოს თქვენ შვილს იმ დღეს იყო ბოლო ზარის დღე მე სკოლაში ვმუშაობ მე-12 კლასი მყავდა გამოსაშვები კლასი ვასწავლედი მე-12 კლასს არ ვიცი აი მე დღემდე ვერ ამიხსნია იმ დღის ჩემი მოქმედება დაგვირეკა ჩემმა შვილმა ჩემი რძალიც და მე ერთად ვმუშაობ სკოლაში და დამირეკა და გვითხრა სტუმრები მყავს გალიდან მოსულიო აი ყოველგვარი დაფიქრების გარეშე ავდექი და მე ვთხარი მე მოვალდე და ეხლა სახში მოვალდე ხლა მეთქი გარეთ გამოვედი წვიმდა საშინლად ქოლგა იქ დამიტოვებია ოთახში იმასიც არ მოვბრუნდი წავედი და ვიფიქრე სახში ხომ მივდივარ კაი თუ დავსველდები გამოვიცვლი რა არის მე მეთქი ავედი ოთახში ზარი რო დავრეკე ჩემო შვილმა გამიღო კარი და დასველებული ვიყავი და დედიკო რას გავხარო და მიტრიალდა უცბად პირსახოცი მომიტანა და ესე თავისი ხელით თმები გამიშვა აი ახლა შედი უკვე ოთახში სტუმრებთან მომითხრა მე თავმე ჩემი ძლევ თქვა რომ არა მხოლოდ თქვენ შვილს თქვენს აღსაზრდელებსაც ძალიან გაუმართლათ აი იმ დღეს 15 წუთი კიდევ გავჩერდეთო უთხრა სტუმრებს ის 15 წუთი გახდა მის სიცოცხლისთვის გადამწყვეტი იმ 15 წუთმა გადაწყვიტა ყველაფერი ძალიან ხშირად მიუსწრა იქ სიკვდილს ძალიან ხშირად ამბობენ რომ ხო არსებობს არგუმენტები რომ აი რუსებთან ბრძოლას აზრი არ აქვს იმიტომ რომ ჯარისკაცებით ყველა იღუპებიან და ასე შემდეგ თუ თქვენ კითხავენ რა გირჩევნიათ თქვენი შვილი წავიდეს ომში იომოს თუ დანებდეს რას უპასუხებთ ნამდვილად არ მინდა რომ დანებდეს რატომ უნდა დანებდეს აი ზუსტად არ შეიძლება ასე რომ ვილაპარაკოთ რომ ის ძლიერია მე რა ვქნათ რომ ძლიერია საქართველოს ყოველთვის თავისი სიმცირით გამოირჩეოდა თავის ქვეყანას ყოველთვის იცავდა თავის თავს და აი რვაშკაცური სულის მატარებლები რო იყვნენ იმიტომ მოვიდნენ აქამდე ნამდვილად მოვედით აქამდე ნამდვილად მოვედით აქამდე და კიდევ ძალიან ბევრი გმირი გვყავს ჩვენ ძალიან ბევრი თანამედროვე გმირები მე არ მინდა არავის სახელი და გვარი რო თქვა ერთადერთი მე ვიტყვი ახლა არჩილის სახელს ნუ მიწყენს ნურავი იმიტომ რომ მე შეიძლება ვინმე გამომჩეს ვინმეს გული დავწყვეტო აი მხოლოდ იმიტომ ერთადერთი არჩილის მკვლელობის ამბავი რო გავიგეთ ჩვენ მისი შვილის სიკვდილის შემდეგ ეს იყო მორიგი მკვლელობა რომელიც ჩაიდინა რუსეთმა და დრო შემდეგ მიცვალებულიც რო დააპატიმრეს და მიცვალებული რო არ გადმოსცეს ჩვენს სახელმწიფოს ოჯახს აი მაშინ ისეთი გზნობა დამეუფლა ჩვენს მიწაზე მომიკლეს მე ჩემი შვილი ყველას თვალწინ აბსოლუტურად ყველას თვალწინ ერთი 15-20 მეტრის იქეთ რო ყოფილიყო ეს მკვლელობა ზუსტად რუსეთი იმას გააკეთებდა რაც სტატუნაშვილი არჩილის გაუკეთეს ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩემთან უღრმესი მადლობა თქვენი შვილისთვის უღრმესი მადლობა თქვენი ამ პოზიციებისთვის ძალიან დიდი მადლობა კიდევ უფრო მანამდე იყო გიორგი ანწუხელიძე გმირი რომელმაც მისი ქვეყნის დროშას ფეხი არ დაადგა აწამეს ხერხემალში გადატეხეს აიძულებდნენ დაეჩოქა და მიწისთვის ეკოცნა
23 წლის გაუტეხელმა თუშმა დაჩოქებას სიკვდილი არჩია. გიორგი ანწუხელიძის მეუღლე მაკა ჩიკვილაძე ნანუკა შოუში. მომიყევი როგორი იყო გიორგი სიცოცხლეში. რა ვიცი, გიორგი ჩემთვის პირადად და არა, მე მგონი ყველასთვის არაჩვეულებრივი ადამიანი იყო. ჯიუტი იყო, მაგრამ საჭირო იყო ალბათ. სიჯიუტა და მისი მთავარი თემა იყო ჯარი, თავდაცვა, ქვეყანა. ვერ გაძლო ჯარის გარეშე და გამოუშვეს ჯარიდან ჯანმრთელობის გაუარესების კი არა. ცუდად იყო და გამოუშვეს ჯარიდან და შემდეგ დაბრუნდა ისევ, იმიტომ რომ არ შეეძლო ჯარის გარეშე. რა იცი იმ კადრებზე, რომელიც გავრცელდა და რომელზეც მაგალითად ჩემ პროდიუსერი მეუბნებოდა, რომ არც კი მინახავსო ის კადრებიო, ამის ნახვა არ შემიძლიაო. მე ეს კადრები არ ფოტოთ მაქონა ნახიო. უბრალოდ დასაწყისის ნახვა იყო საჭირო, რომ ამომეცნო ნამდვილად გიორგი იყო თუ არა. არ გინახავს ეს კადრი? რა, ვერ შევძელი, ცუდად გავხდი. და რა იცი ამბავი? ამ კადრების შესახებ. ამბავი ვიცი, რომ სასტიკად იყო ნაცემი და ხერხემალში გადატეხეს და ცემაში მოკლეს. და რა სითხოვდნენ მისგან? მიწისთვის რომ ეკოცნა. ეკითხებოდნენ გიორგი სად იყავი გუშინო, ეს უბრალოდ მოსმენილი მაქვს ეს სად იყავი გუშინო და უთხრა გიორგიმ არ ვიცი აზრზე არ ვარო და როდის მოხვალ აზრზეო და არ ვიციო და შემდეგ უკვე თვითონ ლაპარაკობდნენ რომ ერთმა თქვა თავი მოვაჭრათო და მეორე ერთი იყო რომელიც იცავდა მარტო. ეს რუსებმა ქნეს? ოსებმა. დადგენილია. იქ ოსურის იყო ლაპარაკი გადათარგმნილია. ბოლოს როდის ესაუბრა? 6 აგვისტოს ვესაუბრე, მე დამირეკეს განგაში იყო ჯარში და დამირეკეს რომ ვერ დაუკავშირდნენ გიორგის და მე დაურეკე მერე. და უთხარი რომ მე მგონი მეთქი ომი დაიწყო, მე გორში ვიყავი მაშინ, გამაცილა 6-ში. და იქ უკვე ისეთი საშინელი სროლები ატყდა ჩვენი სახლის მინებიც კი ჩაიმსხვრა და ჩვენ მერე სარდაფში ვიმალებოდით. და მაშინ ვესაუბრე და უთხარი მე მგონი ომი დაიწყო და ფრთხილად იყავი მეთქი და ეს იყო ბოლო საუბარი და მე რო წამოვედი 7-ში უკვე ჯარი მიდიოდა ცხინვალში. არსებობს ადამიანი მისი თანამებრძოლი, რომელმაც ის ბოლოს ნახა? არა, მე ვერავინ ვერ ნახე ისეთი. ვინც მოყვება ბოლოს სად ნახა? როგორია რაცა გეუბნებიან, რომ გმირის ცოლი ხარ? სასიამოვნოა ძალიან, მაგრამ ამავდროულად ძალიან ტკივნეულია. ძალიან ძნელია მის გარეშე ყოფნა, იმიტომ რომ ის იყო ჩემთვის, არ ვიცი, საყრდენი ყველანაირად. თუმცა უკვდავია. კი, უკვდავი არის. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა რომ მიყავით ჩემს სტუმარი. ყუმისელი ექიმი, რომელსაც ღიმილის ბიჭს ეძახდნენ, დედამ ბოლოს 6 აგვისტოს ნახა, ის ომში გაიპარა. ექიმის დიპლომის გამოსაყენებლად ბოლოს ნახეს 8 აგვისტოს, როცა დაჭრილები გამოყავდა ცხინვარიდან, შებრუნდა და აღარ დაბრუნებულა. ზურა ბეგიაშვილის დედა, ნელი ბეგიაშვილი ნანუკა შოუში. ღრმესი მადლობა, ქალბატონო ნელი, მოგზავნით. და გითხრათ ქალბატონო ნანუკა რომ აღდგომის ბრწყინვალე დღეებში ასეთ მადლიან საქმეს აკეთებთ და იხსენიებთ ჩვენ შვილებს. მადლობა თქვენ რომ ასეთი შვილი გაზარდეთ. მადლობა თქვენ რომ გმირის დედა ხართ და მადლობა წიგნისთვის რომელიც მომიტანეთ, რომელიც დაუწერეთ თქვენ შვილს. თუ შეიძლება მე თვითონ წავიდე, რატომ წავაწერი ასეთი წარწერა? ეს დიდი ილიას სიტყვებია. გმირობა რასახისაც უნდა იყოს სულის ღონია და არა ხორცისა და ამიტომაც გმირის სიყვარული მარტო სულითვე ღონიერს შეუძლია და ეს სიტყვები თქვენისთანა ადამიანს შეეფერა. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. როდის ესაუბრეთ ბოლო თქვენ შვილს? ბოლო ეს იყო 6 აგვისტოს დილა, როცა ჩვეულებრივად სამსახურში მიდიოდა, მხოლოდ წინა დღეს გამართლდა. ვაზიანის სამხედრო ნაწილში მე-4 ბრიგადაში 42 ბატალიონის ექიმი იყო. სწორედ იმ გაზაფხულზე დაიწყო მუშაობა, სულ 3 თვე იყო, რაც ვაზიანში წავიდა და ომის პერიოდიც დაემთხვა. უკანასკნელად ზურა ვნახე 6 დეკემბერს დილით, როცა სამსახურში მიდიოდა.
თავისებურად როგორც იცოდა გამზადება მოწესრიგდებოდა, ძალიან აკურატული იყო. აი ამ პერიოდში ზუსტად ამ გამზადების პერიოდში მკითხა და 6 აგვისტო იყო. და როგორ ფიქრობ, ომი იქნება? იმიტომ რომ საუბრობდით ხოლმე ახლა სამაჩაბლოს ამბაზე. მე უპასუხე ისე, გონი მიამიტურად. არა შვილო, რაღა ომი უნდა იყოს. რაც ლამაზი ულამაზესი ზღვისპირი ქონდა ის წაგვართვა რუსეთმა და რაღა უნდა წაიღოს, არ იქნება მეთქი ომი. ეს ჩამრჩა ისე გონებაში, როცა გავისტუმრე მაშინ რომ რა უნდა და ნეტავ, რატომ კითხა ეს? იქნები უნდა და რომ დავთანხმებოდი და რაღაცის გაზიარება უნდა და თუ პირიქით არა ესი ამოვნა რომ უთხარი და იქნებ დავამშვიდი ამით. არ ვიცი, ასე წავიდა 6 აგვისტოს და მეტი აღარ მინახა. რა იცით ბოლოს რა მას სად იყო, რა საკეთებდა? იმ 6 აგვისტოს საღამოს დაურეკე, რომ სურა თუ დაგაგვიანდება დარჩი სამსახურში და ასე გვიან უნდა წამოხვალ შვილო. თურმე უკვე ცხინვალის მისადგომებთან ყოფილან. 7-შიც დაურეკე. შემდეგ უკვე იქიდან დაბრუნებულმა მისმა თანამშრომელმა გოგონებმა მითხრეს, რომ აი როცა თქვენ დაურეკეთ, მაშინ ჩვენ უკვე ცხინვალში ვიყავით შესულებიო, მაგრამ არ გითხრათ, დაგიმალათო. ბოლოს რომ ნახეს უკვე ტოვებდნენ ცხინვალს ზოგადად ასია ყველა ვიცით რომ მეთაურები წამოვიდნენ და ეუბნებოდნენ ზურა წავიდეთ ჩვენ ეგერ მიდიან უკვე და წავიდეთ ჩვენც მაგრამ ყვებიან შემდეგ მომიყვნენ რომ ზურა ისეთი თვალებით იდგა ისეთი უცნაური სახე ქონდა რომ თითქოს აი ვინც წავიდა იმათზე განაწყენებული იმათზე გაბრაზებული და თითქოს ჯიბრით არ მოიცვალა ფეხი და თითქოს ამიტომ არ წამოვიდა თუმცა ამბობენ რომ ის იყო დაჭრილი და მიუხედავად ამისა რომ დაჭრილი იყო შევიდა სხვების საშუალად აი ძებნის პერიოდში რესპუბლიკურ საავადმყოფოში ყველგან ვეძებდით დაჭრილსაც ყველგან და ერთ-ერთმა დაჭრილმა ჯარისკაცმა ასეთი რამ გითხრა რომ ზურა ფეხში იყო დაჭრილი, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც გამოყავდა დაჭრილები ეხმარებოდა და შემდეგ იგივე წავიკითხეთ ზურას საბრძოლო მოკვლევაში ზურას პირად საქმეში, რომელიც ახლაც დევს, რომ ზურა ბეგიაშვილი დაჭრილი თვითონაც მხოლოდ იქ წერია, რომ სუბუქად დაჭრილი, იმიტომ რომ ფეხში ყოფილა დაჭრილი თვითონაც, მაგრამ მაინც ახდენდა სამედიცინო ჯგუფების კონტროლს, მართვას და გამოყავდა დაჭრილები. როდის გაიგეთ, რომ გარდაცვლილი იყო და თუ იცით როგორ მოკლეს? იცით რა ქალბატონო ნანუკა 10 წელია და აი სხვადასხვა ინფორმაციები იმდენად სხვადასხვა რომ წინააღმდეგობაში ვარდები 17 სექტემბერს დაგვირეკეს და გვითხრეს რომ ზურა ცოცხალია გილოცავთ ტყვეებში სიაშია 3 ნოემბერს დაგვირეკეს და გვითხრეს რომ ვლადიკავკაზში 7 ბიჭი ყავთ და ერთია ექიმი გვარსა და სახეს არ გვეუბნებიან და აღარც იყო საჭირო გვარის და სახელის თმა, იმიტომ რომ ეს ერთი ექიმი იყო დაკარგული. და უცებ 3 დეკემბერს მოგვივიდა დნმ-ის ანალიზი, რომ 26 აგვისტოს ყოფილა ჩამოსვენებული და მუხად გვერდში როგორც უცნობი ჯარისკაცი ისე იყო დაკრძალული. რა დავიჯერო? რომელი დავიჯერო? ამიტომ ჩემ შვილთან წავალ ისე, როცა ვნახავ ჩემ შვილს, მაშინ დავწუნდები რა მოხდა და თვითონ მოგიყვებათ ამბავს. თვითონ მომიყვება ამბავს. ცოტა მგონია რომ თავი შეხვედრა თქვენ წინ გაქვთ. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩემი სტუმარი. დიდი მადლობა თქვენი შვილისთვის და ძალიან საოცარი ქალბატონი ხართ და უღრმეს სიმართლეზე. დიდი მადლობა. ბევრი გვირის სახელი არც კი ვიცით. არსებობენ ცოცხლებიც, რომლებმაც ისეთი ამბები აკეთეს ქვეყნისთვის სცენარისტები რომ იგონებენ ფილმების გადაღების დროს. მათ შორის არის რომა შამათავა, ბიჭი რომელმაც გატაცებული ტყვები ოკუპირებული სოხუმიდან დაიხსნა. არ მოგესმათ, ოკუპირებულ სოხუმში შევიდა და გატაცებული ბიჭები გამოიყვანა. რუსების სიაში, რომელზეც ბრძანებაა გაცემული დახვრიტეთ ადგილზე, რომა პირველ ხუთეულშია. ალბათ გაინტერესებთ, სად არის დღეს? სად და საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ ციხეში ჩასვა. მეც კი არაფერს ითხოვდნენ რუსები. ეს იყო მათი ოცნება.
ყველა ჯარისკაცი, რომელიც ომობდა სამშობლოსთვის, დასჯილი ყოფილიყო. მერი შამათავა არის ქალი, რომელიც შვილს ეუბნებოდა. რომა, შვილო, ერთი ტყვია სულთან კონდეს. ტყვეთ ცოცხალი, რომ არ ჩაბარდე რუსებს. ხო და ეს ქალია ჩემი სტუმარი, მივესალმოთ სტუმარს. როგორ გიხართ? როგორ გგავთ უბრალოდ რომა? ნანუკა, დიდი მადლობა მინდა გითხრა, ასეთი პატრიოტი და ერთგული რო ხარ საქართველოსი. რა სამბო. დიდი მადლობა. ჩემთვის პატივია თქვენი შეფასება და მე თქვენი შვილის მიმართ ჩემი სუბიექტური დამოკიდებულება მაქვს, მე რომას წლებია ვიცნობ. დიდი მადლობა. რომას დამოკიდებულება უკავშირდება მის ბავშვობას. 9 აპრილის მერე ხო მთლიანად შეიცვალა ჩვენი ცხოვრება ოჯახში. 3 მამაკაცი ოჯახში ხო 3-ვე იბრძოდა ბოლომდე. ხო და რომა იყო 17 წლის. 9 აპრილის მერე, ესე იგი 26 მაისი რომ მოვიდა 90 წელში ჩვენ გაგრაში დიდი მიტინგი. ზვიადისტები ვიყავით მაშინ ყველა, ხო და აფხაზებმა ღამე შევიდნენ, ქვები, არმატურები, რაღაცები შეიტანეს, რომ თუ მაგალითად ქართველები შემოვლენო ჩვენ დავხვდებითო ასე მაგრამ ჩვენ მაინც შევედით, ლესელიძე, განთიადის ქართველები ჩვენთან ერთად გაგრილებთან შევედით, ხო და მაშინ რომამ ააფრიალა დროშა. ხო და აფხაზები და ოსები რა შუაშია. ჩვენ გვებრძეს რუსები. და რუსეთი. ეს აფხაზები როგორ გითხრათ რა, არაფრის გამკეთებლები არ არიან. ეს გამორიცხულია რომ მაგან მოიგონ ომი ან რამე. ჩვენ გვებრძეს რუსეთი. ნამდვილად გეთანხმები, ჩვენ გვებრძეს რუსეთი. და მარტო 92-ში კი არა. წლებია და საუკუნეებია. აბა საუკუნეებია. აი, არასოდეს წარმოიდგინეთ შვილი რო გყავს, რომ მიდის, ატარებს ეს სპეცოპერაციებს, იქ ოკუპირებულ ტერიტორიაზე იპარება, იქ ტყვეს იხსნის და ეს ხო თქვენ იცით. ყველაფერი ვიცი და იმიტომ დღე და ღამე ერთია ნანუკა. აი 26 წელია, ხო? ჩემთვის ესე იგი 7 დღე და ღამე არ არსებობს. არასოდეს არ შეგშინებიათ. როგორ არა, მაგრამ რა ვქნა, სულ ვეუბნებოდ რომა იცოდე, ერთი ტყვია შენთვის უნდა კონდეს, იმიტომ რომ არ უნდა ჩაბარდე მეთქი. იმიტომ რომ რომას თანაკლასელის დედა მაშინ გაგრაში შეიძლებოდა დარეკვა, ხო და მაგი მუშაობდა 07-ში. ხო და ერთხელ მე მაგას დაუკავშირდი. ხო და მითხრა მერიო სად არიან შენი ბიჭები? აქო ისეთი ამბავიაო რომაზე ატეხილიო, რა იყო, რა მოხდა მეთქი? რომაზე რა უნდა რომასთან მეთქი და იმის რა ქვიაო, რო დავიჭერთო ხო რომასო, სიკვდილი არ იქნებაო მაგალითად რომ უნდა ნაკუცათო ესე იგი ასე ვაწამოთო. ჩვენ გავიმარჯვებთ, აუცილებლად დავბრუნდებით, მაგრამ უნდა იყოს მსოფლიო დიდი ზეწოლა რუსეთზე. და რუსები როცა გაიყვანებენ თავის ჯარს, ხო, სეპარატისტები კიდო წავენ, მაგრამ და ჩვენ აფხაზეთში და ოსეთში დავბრუნდებით, იცი, 7-დან წყნარად. თქვენ ამის გჯერათ. აუცილებლად მოხდება ეს. აი ესეთები არიან გმირების დედები. სხვას განახებთ მოგვიანებით და იცით რა მითხარით, გირეკავთ ციხიდან. კი. რას გეუბნებათ? მაგრად იყავია. ყველაფერი იქნებაო კარგად. და დაუბრუნდებით აფხაზეთში. როგორ მითხრა იცი ნანუკა, აი რუსულად ვეთქვი. Земля крутится, сегодня так, а завтра будет по-другому. აი ეს იყო ბოლო სიტყვა რომასი და მეორე დღეს თვითონ ჩაბარდა. პირველად თვითონ რო აიყვანესო და მეორეჯერ აიყვანეს, მაგრამ პირველად თვითონ ჩაბარდა. ძალიან ძნელია, როდესაც შულს ებრძვის რუსეთი და ამ დროს შენივე ქვეყანა აკავებს. ესა საშინელება. ესა სამარცხვინო. ესა სამარცხვინო ერთი ებრაელი ქალი იყო ბათუმში ჩამოსული და მაგას ველაპარაკე, გაუგია რომას ამბავი და მითხრა ვაიმე მერიო თურმე რა შვილი ყოლიაო, რა გმირი ბიჭიო, პატრიოტიო და ციხეში როგორ არისო. ჩვენთან ისრაელში ხო ასეთ ვაშკაცებსო ხელის გულზე ატარებენო და თქვენთან როგორო ციხეში რა უნდაო ამისთანა ბიჭსო. მაგრამ რა ვთქვათ, უნდა მოვითმინოთ. ყველაფერი აუცილებლად იქნება კარგად. ხო და საქართველო გაბრწყინდება. აუცილებლად. ეს როა მაის თქვენი თავარი ამოცანა, რამდენი წელი აქვს მის ჯილი? ჯერ არა დამთავრებული. არა, ეხლა მესამე საქმე ახალი რაღაც, ხო და ესე იგი ერთი ის არის
უზბეკია კლიჩკა აქვს ასეთი ხო და მაგან მოვიდა ჩემთან ხო და რომას ხატები რაღაც რო კონდა სუგდიჩი ის მომიტანა ხო და მითხრა ქალბატონო მერიო რომასო იმდენი სიკეთე აქვსო ყველა ჩვენს ბიჭებისთვის გაკეთებულია ამასო ვინ დაივიწყებსო და პირველი მაგან დაწერა რომას საწინამგეო წარმოგიდგენია ნამაკა აბარა აი ციმდელიანის ამბავში ხო მაგი აძლევს ხურჩის ამბავში კიდო ყველგან ერთი და იგივე ხალხია პრინციპში რომას ასამართლებენ იმისთვის რასაც რუსები ამბობდნენ რა ბრალსაც რუსები უყენებდნენ ზუსტად იმ ბრალით რა ბრალსაც რუსები უყენებდნენ გაასამართლა საქართველოს ხელისუფლება მე ვფიქრობ რომ ეს არის ყველაზე დიდი სამარცხვინო აქ ამ ხელისუფლებისთვის ნანუკა ბაგაფშის მტკიცებულება ვიცი ბაგაფშის მტკიცებულება უდოთ საქმეში ეს არის არ ვიცი ჩვენი ოკუპანტის ის პროკურატურა იყენებს მართლა ეროვნული სირცხვილია მე არ ვიცი და თან მე ვიცი რომ კულუარებში არაოფიციალური არა ძალიან დადასტურებული ინფორმაცია ვიცი რომ კულუარებში ხელისუფლების წარმომადგენლების მაღალჩინოსნებიც კი ამბობენ რომ ხო შამათავა გმირია ამას აღიარებს ყველა პირად საუბარში რომ მან ძალიან ბევრი რამ გააკეთა ქვეყნისთვის. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა. ადამიანი, რომელსაც ომი საკუთარი თვალით უნახავს თუ როგორ იბომბება მისი ქვეყანა და ესმის ცეცხლმოკიდებული ქალის განწირული ყვირილი, ადამიანი, რომელსაც საკუთარი თვალით უნახავს შეშინებული ბავშვი, როგორ გარბის დაბომბილი სახლებიდან და ბოლოს ადამიანი, რომელსაც უბრალოდ უმართლებს. როცა ჭურვი რამდენიმე მეტრში უფეთქდება და არ კვდება, არ შეიძლება ომის მომხრე იყოს. ომი არ უნდა ხდებოდეს არა თუ აქ ჩემს ქვეყანაში არამედ არსად მაგრამ ღირსებაც არსებობს აი ეს ღირსება რომელიც ჩვენმა გმირებებმა მათი სამშობლოს დროშაზე ფეხის არ დაბიჯებით დაიცვეს თუ კი ტატუნაშვილების დედებს კითხავთ რა ურჩევნიათ გეტყვიან რომ ბრძოლა და ქვეყნისთვის გმირება სიკვდილი თუ კითხავთ ხაინ დრავას მიიღებთ ამ პასუხს ვერ ვაბრუნებთ ამ ცხედარს ამერიკის შეერთებული შტატებიც ვერ აბრუნებს ამ ცხედარს და მთელი მსოფლიოც ვერ აბრუნებს ამ ცხედარს. ჩვენ არ უნდა ვეცადოთ ავხდეთ საკუთარ თავზე მაღლა და როგორც წესი არ უნდა ამოვხდეთ საცვლებიდან. და იცით რა სხვაობაა პოლიტიკოსებსა და ჯარისკაცებს შორის? პოლიტიკოსები აკეთებენ აი ასეთ განცხადებებს და ჯარისკაცები საკუთარ სიცოცხლეს წირავენ ყველასთვის და მათ შორის ხაინდრავებისთვისაც. მე ტატუნაშვილი საქართველოს მინდა წარმოვადგენდე. დიდება გმირებს. რუსეთი მკვლელია.